დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი იქნება ზურა მარკოიძე, რომელიც არის კონკურს-ფესტივალი ოქროს მართვეს მონაწილე და ის არის დამწყები მხატვარი. ზურა, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ახარ? კარგად, თქვენ როგორ? კარგად, მადლობა. ზურა, რამდენიმე სიტყვით მომიყავი შენს თავზე, ვინ ხარ, რამდენი წლის ხარ, სად სწავლობ, რომელ კლასში ხარ და ასე შემდეგ. მე ვარ ზურა მარკოიძე, 1-დან 15 წლის. ვსწავლობ კოლექტივ ტაბიძის 1-ის ნომერ 2 საჯარო სკოლაში. ცხოვრობ თავისუფლების ქუჩაზე და ჩემი ნახატების ნააზრების სიმბოლოც თავისუფლება. ხო. ზურა, სანამ ნახატებზე გადავიდოდით, მაინტერესებს შენი ზოგადად დამოკიდებულება საიდან დაიწყო ხელოვნების მიმართ? რა ასაკიდან გაგიჩნდა ლტოლვა ხელოვნების მიმართ? რა მიმართულებით იყავი ხელოვნებაში თავიდან და ბავშვობიდანვე ვხატავდი და 9 წელი დავმუშაო სიურიალიზმის ჟანრში. ზურა, იცი რა მაინტერესებს? მიგიღია თუ არა მონაწილეობა ოდესმე სხვა კონკურს-ფესტივალებში? ქონია თუ არა გარკვეული წარმატება? დიახ, ბავშვობიდანვე ვიღებდი მონაწილეობა სხვადასხვა კონკურსებში. ბავშვობაში მიღებული დიპლომები არის აქ წარმოდგენილი. ასევე 2021 წელს მოიწყო ოტიევსელიანის სახლ-მუზეუმში გამოფენა პრეზენტაცია, შემდეგ კიდე გალაქტიონის რაიონის პირაკერაზე, სადაც შევიძინე უფროსი მეგობარი პროფესორი ბატონი მერაბკვიცარიძე, რომელმაც მიმაღებია პროექტში მონაწილეობა ვეფხისტყაოსანს წერ საქართველო. შემდეგ იყო გაეროს მიერ დაანონსებული კონკურსი, სადაც მივიღე მონაწილეობა და ჩემი ორი ნამუშევარი მოხვდა საუკეთესო ათეულში და გადამცეს ორი საერთაშორისო სერტიფიკატი. აი, აქ აქვს წარმოდგენილი სერტიფიკატები. ზურა, შენს ნახატებში გრძნობა გამოჩენილი მხატვარი სალვადორ დალის გავლენა და რა დამოკიდებულება გაქვს სალვადორ დალის მიმართ და შენ თვითონ ხვდები თუ არა იმას, რომ პირობითად ამ ადამიანის გავლენა მკვეთრად იგრძნობა შენს ნახატებში? ძალიან მომწონს მისი შემოქმედება, მაგრამ მისი ნახატები უფრო სივრცულია და განსხვავდება უფრო ჩემი ნამუშევრებისა. ზურა, ინსპირაცია რა არის ხოლმე, როდესაც ხატავ? მიყვარს სიჩუმე, ფიქრი, გონებაში შექმნილი ფიგურები რეალობაში გამოაქვს და ხატვაში ვგრძნობ თავისუფლებას. მიც მაინტერესებს შენი დამოკიდებულება ოქროს მართვეს მიმართ. შესაძლებელია ეს კონკურს-ფესტივალი შენთვის იყოს ერთგვარი ტრამპლინი, სადაც შენ კიდევ უფრო განვითარდები, ხო? რა მოდოდინები გაქვს ოქროს მართვეს მიმართ? ძალიან კარგი პროექტია და მადლობა ამ პროექტში ჩაცვლის. ზურა, იცი რა მაინტერესებს? სად ხედავ შენს თავს წლების შემდეგ? ხედავ თუ არა ისევ მხატვრობაში, ისევ ხელოვნებაში? როგორ გაქვს წარმოდგენილი შენი მომავალი პერსპექტივა ცხოვრებაში? მინდა რომ ჩემი ნამუშევრები არა მარტო ჩემმა მეგობრებმა და ანუ ახლობლებმა ადამიანმა ნახოს, არამედ მინდა რომ ჩემი ნამუშევრები გაიცნოს თემას სოფლიო. გასაგებია. და ვინ არის შენი კუმირი, ინსპირაცია ხელოვნებაში? სალვადორ დალი. გასაგებია. ზურა, აქ არის წარმოდგენილი შენი რამდენიმე ნამუშევარი და კარგი იქნება თუ ორიოდე სიტყვით მესაუბრები ამ ნახატის შინაარსზე. ჩემ ნახატებში გადმოცემულია ადამიანის სულიერი და ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ნამუშევარი არის მარტო სული. აქ წარმოდგენილია მიტოვებული ადამიანი. ზემოთ ნამუშევარია მიუწვდომელი. ყველასაგან მიუწვდომელი. ნამუშევარი არის სქესი რო ქალია კაცია თუ არ არის და ისე იგა. ის არის სხვა თვალი, ანუ ცხოვრებას დღეს სხვა თვალით უნდა შეხედო. რას გულის ხო ცხოვრებას სხვა თვალით უნდა შეხედოს? ანუ ყველა სხვადასხვანაირად აგიქვს ცხოვრებას და ყველა სხვადასხვანაირად გებს ამას. ხო, სხვადასხვანაირად უყურებს ადამიანები, კი, კარგად ესმის. კი ბატონო. სამუშევარია პარადოქსი და ესე იხსნება პარადოქსი, გონების ამბოხება მისივე უძლურების წინააღმდეგ. ეს არის ლოცვა გადარჩენისთვის. სიკეთე და ბოროტება, როცა დაბნელდება, სიკეთე გაანადგურებს. ზურა, იცი რა მაინტერესებს? აი, ოჯახის დამოკიდებულება როგორ არის? ანუ რამდენად გეხმარება ოჯახი პირობითად იმაში, რომ განვითარდა შენს პროფესიაში და წინ წახვიდე? ისინი ჩემს გვერდითგან ყოველთვის და მეხმარებიან რომ ხატო და განვითარდე უფრო და უფრო. და შენ ისწავლე ალბათ, რომ მომავალში დიდი მხატვარი და ხელოვანი ადამიანი იქნება.